რუხის სავაჭრო ცენტრი 14 ივნისიდან 15 ივლისის ჩათვლით სპორტულ-კულტურული ღონისძიებების ეპიცენტრი ხდება. ფესტივალი გზა ერთობისკენ რუხი 2018 დაიწყო. თქვენ გელოდებათ პოპულარული ჯგუფებისა და შემსრულებლების კონცერტები, ბავარიის ლუდის ფესტივალი, ფინალური პრიზით, საგზური ამსტერდამში, გრანდიოზული სანახაობები ბავშვებისთვის, საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი ღონისძიებები, თავარი საფეხბურთო მოვლენის, სოფლიო ჩემპიონატის პირდაპირი ტრანსლაცია. ერთად Google შევადგინოთ დიდ ფეხბურთს დიდ ეკრანზე. გაატარეთ და უვიწყარი ზაფხული რუხში. შემოგვიერთდით.